Kurs dagpöte, da prinzip ich sag mir, Kurs ist ertersim. Der muss schon erst ein Interviews nachzählen. Prinzip muss mir ne, mag oder will man, tun zum Businessman dann, dann leben Tage schon mal. Coca-Cola sagt, mag du nicht, sorry, das sollte zuletzt kein mehr besitzt. Zahlen Pebrik ich hatte so, da bin ich sehr interessiert, Thema sehr ist auch bra. Achla ist gut, ist rund da Elodus Tora, man muss mal bei Amerikulik selber bis Kartoffel Franchise ist, sagen, ich da sehr chlebs. Leon Dylan schüttet bis er kurz zuletzt auch Barriere ist, rund bin ich mehr Achla Restaurant sehr, da Burger ist Polis Karchane sehr. Ich da rat Thema Tumca zainteresoj qoriat sotizlis gegmebi. PMG-s imkitxolma ukvetsis, rom Tbilisi ora akhal restorans unda elodos aghmashenebulis kheimaze da Kakhetis gzatketsilze, risi dasulebis shemdegats ukve McDonald's-is 18 restorani gvekneba sakartveloshi. Es ori restorani ikneba მე-17, მე-18, მე-18 restorani ikneba ukve sakartveloshi. Me minda McDonald's shepasdes. Realod Razarmut, das ist ein guter Organisatus. Es ist ein Restaurant. Ugwe, Ramchelam Nischelova, Ho, McDonald's, Xels, Sachen zu pushen. Ausserbot von Agnischnot, Burger ist Boris Kahana, Romolzet, Nebertus Mireba Seldeba, Businessman, der die Albatobit, Missim Schenebloba, Ozean Ramde und der Daiskos, Investitions Motsuloba, 6 Millionen Euro, da ist Projekt Sakartolo Sascholeba, Missems, Soplio Logistik, Uri Habis Nazeligachtes, Amis Schemde, Garam Holot, Burger ist Uri Armet, Schoproduktions, Romolit, Sakartolo, Schidamza, Deba, Schäzleba, Sapragenci, Irlandia, Schen, Tundats, Germania, Schimochtes. Als Investitionen auf Dachlöhne 6 Millionen Euro umde, haben es schon Kontrakte mit aller Firma vorgemacht. Das heißt, Logistik und Chancen mochte mal Polis Karten, Polis Chancen anzahlen. Mochte mal. I tu passit, da im Torag, als Schelle Chancen Polis mochte es Germanisch. Schelle Chancen Polis mochte es Irlandisch. Schelle Chancen mochte Polis mochte es Saprangisch. Kaatchen ja, Rogori passi gökne im Imperiochi, ra. Ვისაუბრეთ კოკა-კოლის ახალ ქარხანაზეც, რომელიც თებერვლის ბოლოს ამოქმედება სრულად, უმაღლესი ტექნოლოგიებით იქნება აღჭურვილი და მისი განხილვა ჩვენს მაყურებელს უკვე ნანახი აქვს. თემურჭყონიამ გითხრა, რომ კოკა-კოლის რეალიზაცია მოლოდინებს გადააჭარბა, სხვათა შორის ბიზნესმენი ამბობს, რომ ამდენი წელი ამ საქმიანობითაა დაკავებული და ისეთი ამაყი, როგორც ამ პროექტითაა, არასოდეს ყოფილა. თებერვლის ბოლოს აბსოლუტურად ორ თვეში იქნებით ახალ ქარხანაში, რომელიც არის ძალიან თანამედროვე ნახავთ. Ხო ნახე. Ხო რა, წარმოუდგენელია რა, ახლა მე თვითონ ესე აი ამ ამდენი წელიწადია ბიზნესში ვარ და ესეთი რა ქვია, ამაყი არის არ ყოფილვარ, ისეთი წარმატებული პროექტი გამოგვივიდა იმ პარტნიორებთან ერთად, ვისანაც ერთად შენებლები ყავს ელემენტ კონსტრუქციაში ძალიან არაჩვეულებრივ. მიუხედავად იმისა, რომ თემურჭყონია ხშირად საუბრობს სხვადასხვა ტურისტულ ადგილებში საგადასახადო შეღავათებზე, მისი თქმით ხელისუფლებაში ნაკლებად უსმენენ ბიზნესმენს და ის საჯარო განცხადებები და ინტერვიუები, რომელსაც ჩვენთან თუ სხვა მედიასთან ხშირად აკეთებს, უბრალოდ უშედეგოა. არა და ზოგადად საბაზრო ეკონომიკა სწორედ კერძო ბიზნესზე და მის მიერ გადახდილ გადასახადებზე დგას და თითოეულ ასეთ ინვესტორს სათანადო ყურადღება უნდა მიექცეს, წინააღმდეგ შემთხვევაში მარტივად სახელმწიფო ფიზიკურად ვეღარ მოახერხებს ბიუჯეტის შევსებას და ფუნქციონირებას. Აუბრები აი ჩვენი ინტერვიუები ხო რაღაც ჩვენ ფცლის თორე არავინ არ მიჯერებს არავის ჩვენ საუბრები არის ისეთი სტაბილიზაცია რა თქმა უნდა იმიტომ რომ აი მაგალითად სეზონი რომ თავდება ხო ნებისმიერ ტურისტული ზონები სადაც არის ხო სეზონი რომ თავდება
უნდა თავრობამ თვითონ ჩემისაზე ეკონომიკის სამინისტრო მან ხანდახან უნდა კითხოს აი ჩვენ რო გადაგვიხადე 100000 თქვა სიტუაცია ან 50000 ან მილიონი შენ რამე დაგჭა თუ არა თქვა აი რაღაც იმიტომ რომ შენ რო გადაგიხადა ის გადასახადი იმას არაფერი აღარ რჩება მე მაგალითად წყალდუბო რო ავიღოთ ხო წყალდუბოში რა შემოსავალი აქვს სახელმწიფოს წყალდუბოს სასტუმროებიდან მე ჩემი აზრით მინიმალური ექნება ამიტომ წყალდუბო ქობულეთი აბასთუმანი რაღაც ის ზონები სადაც ჩვენ განვითარება გინდა საგადასახადო გადაწყვეტილება უნდა განთავისუფლდეს ამ და სხვა კომენტარებს, რომელიც ბიზნესმენმა ჩვენთან საუბრისას გააკეთა, სულ ჩვენ საიძე BMG-ზეც ნახავთ, ჩვენ კი ვიმედოვნებთ, რომ თითოეულ პროექტზე ნებართვების გაცემა დაჩქარდება და მალე McDonald's-ის ახალი რესტორნებითაც და ბურგერის პურის კახენთაც ისარგებლებს მოხმარებელი. მადლობა ლევან, წარმატებები თემურ ჭყონიას, McDonald's ყველა ბიზნეს, რომელიც ასეთ მნიშვნელოვან კონტრიბუციას აკეთებენ, მათ შორის ბიუჯეტისათვის.